დღეს დედაენის ბაღში ჩატარდა დასაქმების ფესტივალი. ეს არის შესაძლებლობა, როგორც კომპანიებისთვის, ასევე კანდიდატებისთვის შეხვდნენ ერთმანეთს, გაისაუბრონ და გააგრძელონ შემდეგ უკვე თანამშრომლობა. ძალიან მიხარია, რომ ციტადელი ყოველთვის არის ჩართული მსგავსი ტიპის ღონისძიებებში და დარწმუნებული ვარ, ამ ღონისძიების შემდეგაც იპოვის მისთვის საინტერესო ტალანტებს, რომლებიც მის წარმატებაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ. კომპანია ცდადელმა მონაწილეობა მიიღო HR Hub-ის მიერ ორგანიზებულ დასაქმების ფორუმში. ძალიან გვიხარია, რომ დღეს უამრავი ახალგაზრდა გვეწვია, რომლებიც დაინტერესებულები არიან ჩვენი კომპანიით. ამ ეტაპზე მათ შევთავაზეთ რამდენიმე ვაკანსია, როგორც დაყიდვების სფეროში, ასევე საინჟინო მიმართულებით. ჩვენ მზად ვართ, რომ დავეხმაროთ ახალგაზრდებს დაგეგმონ კარიერა ციტადელში.